ეგვიპტის პირამიდებს შორის ყველაზე ადრეული ნაგებობები მდებარეობს მემფისის ჩრდილო-დასავლეთით, საკარას ნეკროპოლისში. მათგან უძველესი კი ნეკროპოლისის ცენტრალური ნაგებობა ჯოსერის იგივე საფეხუროვანი პირამიდაა. პირამიდა აიგო ძველი წელთაღრიცხვით 27 საუკუნეში ეგვიპტის მესამე დინასტიის ფარაონ ჯოსერისათვის. ჯოსერმა საკუთარი სამარხის აგება კარის ვეზირსა და რასმთავარ ქურუმს იმჰოტეპს დაავალა, რომელიც ამავდროულად მიჩნეულია კაცობრიობის ერთ-ერთ პირველ არქიტექტორად და ექიმად. იმ პერიოდში ფარაონის სწორკუთხა ფორმის დაბალ ალიზით ნაგებ სამარხებში კრძალავდნენ, რომელთაც მასშტაბებს უწოდებდნენ. თუმცა როგორც ჩანს, მასშტაბების ზომები ვერ აკმაყოფილებდა ეგვიპტის ბრწყინვალე ფარაონთა მოთხოვნებს, ამიტომ იმჰოტეპმა გადაწყვიტა წინამორბედთათვის არ მიებაძა და სრულიად ახალი პირამიდის ფორმის სამარხის შექმნა განიზრახა. ჯოსერის პირამიდა შედგება კვადრატული 6 ერთმანეთზე ნაგები მასშტაბისაგან, რომელთაგან თითოეული წინაზე პატარაა. აგრეთვე იმჰოტეპმა უარი თქვა ალიზის გამოყენებაზე და მის ნაცვლად პირამიდა ქვით ააგო. საკარაშივე განლაგებული გირს-ელ-მუდირის სახელით ცნობილი ნაგებობის შემდეგ ჯოსერის პირამიდა ითვლება ეგვიპტეში დღემდე შემორჩენილი სიძველით მეორე შენობად, რომელიც თლილი ქვითაა ნაგები. თუმცა რა თქმა უნდა, ჯოსერის საფეხუროვანი პირამიდიდან გიზის დიდ პირამიდამდე ამ გიგანტურმა სამარხებმა განვითარების დიდი გზა განვლეს. ამ პერიოდში ყველა დიდი ცვლილება პირამიდის მშენებლობაში ეგვიპტის მეოთხე დინასტიის პირველმა ფარაონმა სნეფრუმ შეიტანა. სწორედ მისი მმართველობის ეპოქაში დაესვა წერტილი საფეხუროვან პირამიდებს და ფარაონთა სამარხებს ნამდვილი პირამიდების ფორმა მიეცათ. მან თავისი ზნეობის ხანაში სამი პირამიდა ააგო. პირველი მეიდურის პირამიდა, რომელიც თავდაპირველად აშენდა როგორც საფეხუროვანი, თუმცა შემდეგ მისი საფეხურები ამოავსეს. სამწუხარო ნაგებობა ახალი სამეფოს პერიოდში ჩამოიქცა. მეორე ეგრეთ წოდებული მრუდი პირამიდა წარმოადგენს საფეხუროვანსა და ნამდვილი პირამიდის ნაზავს. მისი ქვედა ნაწილს 55 გრადუსიანი დახრა აქვს, ზედაც კი 53 გრადუსიანი. ვარაუდობენ, რომ მშენებლობის დროს მშენებლებმა ეს იმისთვის გააკეთეს, რომ პირამიდის ჩამოქცევა აერიდნებინათ თავიდან. მესამე წითელი პირამიდა კი აღიარებულია როგორც პირველი წარმატებული მცდელობა ნამდვილი პირამიდის მქონე სამარხის აშენებისა. ამის შემდეგ არც თუ ისე დიდმა დრომ განვლო, სანამ სამყაროს გიზის დიდ პირამიდად ცნობილი ნაგებობა მოევლინებოდა. მათ შორის ყველაზე დიდია ძველი მსოფლიოს 7 საოცრების ნუსხაში შესული და მათ შორის ერთადერთი დღემდე შემორჩენილი ნაგებობა ფარაონ ხეოფსის პირამიდა. იგი აშენეს ქრისტეს შობამდე 26 საუკუნეში. მისი აღმაშენებელი იყო ხემიუმი. გიზის სამი დიდი პირამიდიდან სიდიდით მეორეა ფარაონ ხეფრენის პირამიდა. მისი არქიტექტორი იყო მერიბი. მესამეა ფარაონ მიკერნასის პირამიდა, რომლის სიმაღლეც 66 მეტრია. გვერდის სიგრძე კი 108 მეტრი. ხუროთმოძღვარი იყო დეფხეინი. მერიბსა და დეფხეინს ეგვიპტოლოგები ხემიუნის მემკვიდრეებად თვლიან. დღემდე დავის საგნად რჩება თუ მაინც როგორ მოახერხეს ძველმა ეგვიპტელებმა ამგვარი გასაოცარი ქმნილების შექმნა. ბევრი მეცნიერი გამართობს იმის შესახებ, თუ რა წარმომავლობის და სტატუსის ხალხი აშენებდა პირამიდებს. მეცნიერთა და ისტორიკოსთა ნაწილი ამტკიცებს, რომ პირამიდები არა უშენებიათ მონებს ან უცხოელებს, როგორც ამას ყველაზე გავრცელებული ვერსია ამტკიცებს. სამარხებიდან ამოღებულმა ჩონჩხებმა აჩვენეს, რომ ისინი ჩვეულებრივი ეგვიპტელები იყვნენ, რომლებიც ცხოვრობდნენ სოფლებში და ფარაონის ქვეშევრდომებად ითვლებოდნენ. ზოგიერთი მათგანი ქალიც კი ყოფილა, როგორც გამოთვლილია 20,000-დან 30,000 მუშა აშენებდა გიზის პირამიდებს 80 წლის მანძილზე. სამუშაოების მეტი წილი სრულდებოდა ნილოსის ადიდების დროს. როგორ შენდებოდა პირამიდები, ეს შეკითხვა მთავარი თავსატეხია მეცნიერებისათვის. ჯერ კიდევ არ არის დოკუმენტური წყაროები, რომლებიც ეგვიპტოლოგებს მისცემდათ პასუხს მათი მშენებლობის შესახებ. ყველაზე გავრცელებული თეორიის თანახმად იმისთვის, რომ დიდი ზომის ქვები გადაედგინებინათ, მათ ხის მორებზე აცურებდნენ, რაც საქმეს აადვილებდა. ქვები მიმული უნდა ყოფილიყო თოკით ადამიანებზე, რომლებიც მათ წინ უბიძგებდათ. ამავე დროს რამდენიმე კაცს უნდა გამოეცალა უკანასკნელი მორი, რომელიც მიჰქონდათ შემდეგ და ისევ წინ დებდნენ და ამგვარად ქმნიდნენ უწყვეტ რგოლს. ბერძენი ისტორიკოსი ჰეროდოტე, რომელმაც ეგვიპტეში იმოგზაურა ძველ წელთაღრიცხვით 450 წელს, წერდა, რომ ეგვიპტელებს ჰქონდათ გარკვეული მოწყობილობა, რომელსაც იყენებდნენ დიდ და
მასიური ქვების ასაზიდად. რაოდენ უცნაურადაც არ უნდა ჟღერდეს, მეცნიერებმა ამგვარი ამწენ მოწყობილობების ვერანაირი დამტკიცებელი საბუთს ვერ მიაკლიეს. როგორც ცნობილია, პირამიდების მშენებლობის დასრულების თითქმის 20 წელი დასჭირდა მის ზომებსა და ქვების ტიპებიდან გამომდინარე. სიზუსტით მუშაობა იყო უფრო რთული. მიუხედავად ამისა, ზედა პალატაში ყველაფერი იყო სრულიად ჰორიზონტალური და ვერტიკალური. მშენებლებმა ეს ააშენეს მიაწოდების სიზუსტით. ეს იგი მიღწევა, რადგან ამის ბევრ თანამედროვე შენობასაც შეშურდება. ყველაფერი იყო ძალიან ზუსტი. ეს უთითებს ჩრდილოეთით 500 გრადუსით. ჩვენ ვისწავლეთ ამის გაკეთება გვიან მე-17 საუკუნეში. ასეულობრი წელი უნდა პირამიდების აშენებას, მაგრამ მაინც ვერ მივედით სიზუსტესთან ახლოს. მე-6 გრანდიოზულ პირამიდას აქვს 8 სახე. მომხრევი პირამიდის აშენება გაცილებით რთულია ვიდრე 4 მომხრევის. ამ მანძილზე 2 მილიონი ქვა დაწყობილი. ამ ნაგებობის სიმაღლე არის 42 სართული. პირდაპირ ქვებზე თხრიდან გასასვლელს, რომელიც იყო 91 მეტრის. შიდა პალატა დიზის სუსტის შესაბამისი ქვებით იყო აშენებული. 4 პირამიდის ნახევარად აშენდა მაღლა, რომელსაც იგი მიწისძვრის გამძლე გახადა. ეს არის ზუსტად ჩრდილოეთით აღებული, მათ ეს მხოლოდ 20 წელიწადში ააშენეს. მხოლოდ ამ იარაღების გამოყენება. პირამიდის კონსტრუქცია არის აშენებული პატარა და პრიმიტიული იარაღით. ეს არის საულის ხორდა განმგროვებული. ეს ნიშნება შეკითხვა. იყო ეს შესაძლებელი? მაგრამ ყველაფერი ერთმანეთს შეესაბამება შესანიშნავად. სარკის იმიჯის მსგავსად. ასე რომ ისინი შეიძლება მოეთავსებინათ ადგილებზე ისე როგორც მოიტანეს, მაგრამ ყველა შემთხვევაში გზა ირღვეოდა. ეს უნდა ყოფილიყო შეგნებულად მოჩუქურთმებული. აქ აუცილებელია იყოს მიზეზი ამისთვის. როგორ ყოფს ორად სამხრეთს ჩრდილო. ეს მხოლოდ რამოდენიმე წამი ხდება. ერთ წელში ორჯერ ბუნების დროს. დარჩენილ დროში როგორ არის პირამიდა გაყოფილი, რვა და არა 4 ნაწილად. ამის დანახვა შეუძლებელია შეუიარაღებელი თვალით. ისინი უნდა ყოფილიყვნენ პირამიდებში ბუნებისას, რომ შეემოწმებინათ ეს. აქ დიდი პირამიდა მისი ფორმებით, ზომებით და ზუსტი პოზიციით არის აწყობილი თანამედროვე ტექნოლოგიებით. ეს ადასტურებს ანდრე პოშანის კვლევას. ზოგიერთ ექსპერტჯერ არის, რომ დიდი პირამიდის დახურვა არ იყო განზრახული. ეს მოხდა მას შემდეგ, რაც გარე სახე იყო დაფუძნებული. ასე რომ ზოგიერთისთვის ეს იყო ინციდენტი. ეს არ იყო განსაზღვრული, მაგრამ იყო რამოდენიმე უდროში მტრო, რომელიც ელოდის დამსახურება. შედარებით ლაპტოპზე არსებული ამონაჭრელები თანამედროვე ტექნიკის მიერ ამონაჭრებებს. მსგავსება გასაოცარი. სხვა მხარეს არის გამოუკლებელი ხვრელები. ესეთი რამ დღესდღეობით კეთდება მანქანების მეშვეობით. დღესდღეობით არავის არ შეუძლია ამის გაკეთება დამოუკიდებლად. ვფიქრობთ, რომ ეს იეროგლიფები ამტკიცებენ დახვეწილი იარაღების არსებობას ანტიკურ ეგვიპტეში. მისტიკა შეიძლება განიხილოს ღმერთის ნიშნად. ეს აბეცდე 4-კუთხა პირამიდის ზოგადი ნახაზიდან, OS მონაკვეთი არის პირამიდის სიმაღლე,
ABCD ოთხკუთხედი პირამიდის ფუძეა ASD, DSC, CSB და ASB გვერდითი წახნაგები, ხოლო SK მონაკვეთი, რომელიც გვერდითი წახნაგის სიმაღლე ეწოდება აპოთემა. პირამიდის დახრილობა ტოლია კუთხე OKS-ის. პირამიდის მოცულობა ტოლია ფუძის ფართობისა და პირამიდის სიმაღლის ნამრავლის მესამედის. ოქროს კვეთის შესახებ. თუ C წერტილი AB მონაკვეთზე ისეა შერჩეული, რომ AC შეფარდებული AP-სთან უდრის BC შეფარდებული AC-სთან, მაშინ ვიტყვით, რომ C წერტილი AB მონაკვეთის ოქროს კვეთის პროპორციით ყოფს. ოქროს კვეთას ჯერ კიდევ ევკლიდემდე იცნობდნენ. ამ წესის ეს სახელწოდება იმასთან არის დაკავშირებული, რომ სადაც იგი შეინიშნება, ყველგან იგრძნობა სილამაზე და ჰარმონიულობა. მაგალითად, ხუროთმოძღვრების ძველ ძეგლებში, სკულპტურულ და ფერწერულ ნაწარმოებებში. ფიბონაჩის მიმდევრობის ნებისმიერი წევრის მომდევნო წევრთან შეფარდება არის ოქროს კვეთის შეფარდების მიახლოებითი მნიშვნელობა. ცხეთის ჯვრის დიდებული ტაძარი სწორედ ოქროს კვეთის პროპორციის მიხედვით არის აგებული. ოქროს კვეთითაა აგებული ანტიკური საბერძნეთის ბევრი არქიტექტურული ძეგლი, მაგალითად ათენის პანთეონი. ტიციანის, ლეონარდო და ვინჩის, რაფაელის სურათები და დიუერის ავტოპორტრეტი. არ შეიძლება გვერდი ავუაროთ შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსნის ფენომენს. რუსთაველის გენიალური ქმნილება სიმეტრიასა და ოქროს კვეთაზეა აგებული. დღემდე შეუმჩნეველი დარჩა, რომ ვეფხისტყაოსნის სიმფონია ძირითადად ოქროს კვეთას ემყარება. ოქროს კვეთის პროპორცია ჩანს ადამიანის სხეულის აგებულებაშიც. ადამიანი ლამაზია, თუ სახის ნაკვთები ისეთი პროპორციით აქვს განლაგებული, რომლის შეფარდება 0,618 ტოლია. გიზის დიდი პირამიდის, პირამიდა ხეოფსის ძირითადი მახასიათებლები. სიმაღლე 138.7 მეტრი, თავდაპირველი სიმაღლე 146.6 მეტრი, დახრილობის კუთხე 51 გრადუსი და 50 მინუტი, გვერდითი წახნაგის თავდაპირველი სიგრძე 230 მეტრი, ფუძის ფართობი 5.6 ჰექტარი. პერიმეტრი 921.45 მეტრი, ქვის ბლოკების საშუალო მასა 2.5 ტონა, ბლოკების რაოდენობა დაახლოებით 2.5 მილიონი ცალი, პირამიდის საერთო წონა დაახლოებით 6.5 მილიონი ტონა, განედი, რომელზეც მდებარეობს პირამიდა 30 გრადუსი. მეცნიერთა გამოთვლები აჩვენებს, რომ სამი მთავარი პირამიდის პარამეტრები და ასევე სხვების, რომლებიც გიზის პლატოზე მდებარეობენ, მათი სიმაღლე, აპოთემა, დახრილობის კუთხეები, პერიმეტრები, ურთიერთგანლაგება ერთმანეთთანაა დაკავშირებული. დიდი პირამიდის კონსტრუქცია დაფუძნებულია ფის პროპორციაზე, რომელიც ტოლია 1.618-ის. პირამიდის არქიტექტორებმა ქვაში ხორცის შეასხეს საკრალური გეომეტრიის ფუძემდებელ პრინციპებს. ხეოფსის პირამიდის ფუძის პერიმეტრი გაყოფილი გაორმაგებულ სიმაღლეზე უდრის პის, რომელიც ტოლია 3.14-ს. პირამიდის ფუძის პერიმეტრი ტოლია წრეწირის სიგრძისა, რომლის რადიუსი ტოლია პირამიდის სიმაღლისა. ფუძის გვერდის სიგრძე, რომელიც გამოსახულია ეგვიპტურ წყრთებში, ერთი წყრთა უდრის 0.635 მეტრს. შეესაბამება დედამიწის წელიწადის ხანგრძლივობას. პირამიდის ფუძის პერიმეტრი 921.45 მეტრი, ტოლია ეკვატორის განედის ნახევარი წყრთის. ყოველი რკალური წუთი 1842.88 მეტრი, რაც ორჯერ მეტია პირამიდის პერიმეტრზე. თუ დიდი პირამიდის თავდაპირველ სიმაღლეს 146.6 მეტრს გავამრავლებთ 1 მილიონზე, გამოდის სულ მცირე მანძილი დედამიწიდან მზემდე. დიდი პირამიდის თავდაპირველი სიმაღლის თანაფარდობა მის ფუძესთან უდრიდა 7.11-თან. ამ თანაფარდობას გააჩნია მთელი რიგი მნიშვნელოვანი გეომეტრიული თვისებები. მათში იმალება რიცხვები π და φ. პირამიდის წახნაგის სიგრძე გაყოფილი სიმაღლეზე იძლევა ფის 1.618-ს. სიმაღლე ფუტებში 484.4, შეესაბამება 5813 დიუმს. რიცხვები 5, 8, 13 შეადგენს ფიბონაჩის მიმდევრობას. თუ პირამიდაზე გავავლებთ ორ ურთიერთპერპენდიკულარულ სიბრტყეებს, რომლებიც ცენტრზე გაივლიან, მიიღება ორი ორმაგი ოქროს სამკუთხედი, რომელთა გადაკვეთა კვადრატში ქმნის ჯვარს, ერთ-ერთი ძირითადი ეზოთერული სიმბოლო ძველი ეგვიპტის. გიზის დიდი პირამიდების ასტრონომიული გამოკვლევების სათავეს მე-17 საუკუნის შუა ხანებიდან იღებს, თუმცა ეს თემა დღემდე არ კარგავს აქტუალობას.
ამ პერიოდში ჩამოყალიბდა მრავალი თეორია და ჰიპოთეზა, რომლებიც პირამიდების ზომებსა და განლაგების სხვადასხვა ასტრონომიულ ობიექტებს უკავშირდება. მათ შორის ბევრი სერიოზულ საფუძველს მოკლებული იყო, თუმცა რამოდენიმე საკითხი თანამედროვე მეცნიერებსაც კი საგონებელში აგდებს. ამგვარ ამოუხსნელ გამოცანას წარმოადგენს პირამიდების მიმართულებები ჰორიზონტის მხარეების მიმართ. ხეობის პირამიდის აღმოსავლეთი მხარე მხოლოდ 3 მინუტის ცდომილებით მიუთითებს ნამდვილი ჩრდილოეთისაკენ, მაშინ როდესაც ლონდონის გრინვიჩის ობსერვატორიის ცდომილება ამ ხაზიდან 9 მინუტს შეადგენს. ამ სიზუსტეს დიდაც არც დიდი პირამიდების მეზობელი პირამიდები ჩამორჩებიან. მაინც როგორ მოახერხეს ძველმა ეგვიპტელებმა ამგვარი სიზუსტის მიღწევა? ეგვიპტოლოგებს ამ საკითხთან დაკავშირებით რამოდენიმე მოსაზრება აქვთ. თეორიულად ყველაზე მისაღები მეთოდი მზის ამოსვლისა და ჩასვლის წერტილებზე დაკვირვება იქნებოდა. თუმცა ამგვარი გზა ხშირად პრაქტიკაში იმედგამაცრუებელია. ყოველ შემთხვევაში მაინც, როდესაც მიმართულებების მინუტის ისტორიით გამოთვლას ცდილობ. პირველ რიგში ამისთვის აუცილებელია, რომ აღნიშნული ადგილიდან არსებობდეს აბსოლუტურად სწორი ჰორიზონტის დანახვის შესაძლებლობა, ისევე როგორც აღმოსავლეთით, ასევე დასავლეთით. მეორე პრობლემა დედამიწის ატმოსფეროში სხირის გარდატეხაა. მაშინ, როდესაც ჩვენ ვხედავთ თუ როგორ ეხება მზე ჰორიზონტს ჩასვლისას, ის სინამდვილეში უკვე ჩასულია. თანაც გამომდინარე იქედან, რომ გარდატეხის რაოდენობა დამოკიდებულია ჰაერის ტემპერატურაზე, წნევასა და კიდევ სხვა ბევრ ფაქტორზე, რომლებიც მზის ამოსვლა და ჩასვლამდე შეიძლება შეიცვალოს. დღესდღეობით აღიარებულმა მიიღება 2000 წელს ეგვიპტოლოგისტი ჩეით სპენსის მიერ შემოთავაზებული ახსნა. გამომდინარე იქიდან, რომ იმ დროს არ იყო ისეთი ზუსტი პოლარული ვარსკვლავი, როგორც დღესაა პოლარისი. მან შეარჩია ორი სხვა ვარსკვლავი, მიზარი და კოჩაბი, რომლებიც პოლუსის თითქმის ზუსტად მოპირდაპირე მხარეზე იყვნენ განლაგებულები იმ დროს. სპენსის აღმოჩენა არა მარტო იმიტომ იყო საყურადღებო, რომ მან ძველი ეგვიპტელების ასტრონომიურ განსწავლებას გაუსვა ხაზი, არამედ მან უნიკალური შესაძლებლობა მისცა ეგვიპტოლოგებს, რომ ზუსტად გამოეთვალათ პირამიდების აშენების თარიღები. დროთა მანძილზე პირამიდების ზუსტ ჩრდილოეთთან თახვე დაიცვლებოდა, რადგანაც დედამიწის პროცესია, ანუ მისი ღერძის გადახრა, იწვევს ვარსკვლავის განლაგების ცვლას ეკვატორულ კოორდინატთა სისტემათან მიმართებაში. სქემაზე გამოსახულია ამ ცდომილებების ცვლილებები მინუტებში. ისინი მეშვეობითაც ვიგებთ ამ პირამიდების მშენებლობების დღემდე ყველაზე ზუსტ თარიღებს. კიდევ ერთი საყურადღებო საკითხი იმ გახმოვანებულ თეორიის შესახებ, რომელიც გასული საუკუნის 80-იან წლებში რობერტ ბოვარმა წარმოადგინა. მან დაადგინა, რომ გიზის 3 პირამიდის განლაგება ზუსტად ემთხვევა ორიონის თანავარსკვლავედის შუა 3 ვარსკვლავის, ანუ ეგრეთ წოდებული ორიონის სარტყელის განლაგებას. აგრეთვე მათი მდებარეობა ნილოსის მიმართ ემთხვევა ორიონის სარტყელის მდებარეობას ირმის ნახტომის მიმართ. მიუხედავად იმისა, რომ ეს დამთხოვა აშკარაა, აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ პირამიდების აგების პერიოდში, ანუ დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვით 2500 წელს, ორიონის სარტყელისა და პირამიდების განლაგება ერთმანეთის ზუსტი ანასახი არ იქნებოდა. რობერტ ბოვალმა დაადგინა, რომ სრულიად ზუსტი დამთხოვა დაფიქსირდებოდა ძველი წელთაღრიცხვით 10500 წელს. ეს ფაქტი პირამიდის აშენების თუ არა, ყოველ შემთხვევაში დაგეგმვის თარიღს 8 საუკუნით უკან წერს. ამ თარიღს ასევე ამყარებს ის ფაქტიც, რომ ძველი წელთაღრიცხვით 10500 წლის ცაზე ირმის ნახტომისა და ორიონის სარტყლის თანხვედრას ემატება ლომის თანავარსკვლავედით, რომელიც იმ დროს გაზაფხულის ბუნიობის წერტილში იყო და ლომის სხეულის მქონე სფინქსით ზუსტად უყურებდა თანავარსკვლავედს. ამ დამთხოვებით გამოწვეული თეორიები, მაგალითად ის, რომ პირამიდები და სფინქსი არა მესამე, არამედ ძველი წელთაღრიცხვით მე-11 საუკუნეში აიღო, საკმაოდ რთული დასაჯერებელია. სხვა ახსნით, კავშირი ძველი წელთაღრიცხვით 10500 წლის ცასა და გიზის ნეკროპოლის შორის საერთოდ არ ნიშნავს იმას, რომ მონუმენტები იმ პერიოდში აიგო. ეს თარიღი დაახლოებით შეესაბამება უკანასკნელი გამყინვარების პერიოდის დასასრულს ან ზებ-ტეპის, ანუ დიდი წყალდიდობების შემდეგი პერიოდის დასაწყისს. გიზის პირამიდის მშენებლებსა შესაძლოა სურდათ, რომ ნაგებობების განლაგება და ფორმები სიმბოლურად დაეკავშირებინათ იმ ცასთან, რომელიც წარღვნის შემდგომ დედამიწას დაყურებდა. ეს დასკვნა არა მარტო ამტკიცებს იმას, რომ ეგვიპტელები აკვირდებოდნენ ვარსკვლავებსა და სხვა ზეციურ ობიექტებს, არამედ მათ ასევე შეეძლოთ გამოეთვალათ დედამიწის პრეცესიით გამოწვეული ეფექტები ამ ობიექტების განლაგებაზე. საკრალური გეომეტრია საღვთო ფორმათა გეომეტრიაა, რომელიც საფუძვლად უდევს სიცოცხლეს. გეომეტრია ბერძნული სიტყვაა და თარგმანში ნიშნავს მიწის გაზომვას. პირამიდა საკრალური გეომეტრიის ერთ-ერთი უძლიერესი სიმბოლოა. ეგვიპტური პირამიდები გეომეტრიული და მათემატიკური მისტიკის გასაოცარ მაგალითს წარმოადგენენ.
პირამიდა ინახავს დიდი რაოდენობით ინფორმაციას სამყაროს, მზის სისტემის და ადამიანის აგებულებაზე, რომელიც მის გეომეტრიულ ფორმაშია კოდირებული, ოქტაედრის ფორმაში, რომლის ნახევარსაც ის წარმოადგენს. საჰაერო ფოტოგადაღებები აჩვენებს, რომ პირამიდები გიზაში განლაგებულია ხაზზე, რომელიც გარკვეულად შეესაბამება ფიბონაჩის სპირალს. ძველმა მშენებლებმა ეს დიდებული მონუმენტი იდეალური ინჟინრული სიზუსტითა და სიმეტრიულობით ააგეს. პირამიდის კედელზე გამოსახულია ეგრეთ წოდებული სიცოცხლის ყვავილი. შემოქმედმა ჯერ შექმნა სიცოცხლის თესლები. სიცოცხლის თესლების შესაქმნის 7 დღის სიმბოლოა. სიცოცხლის თესლის შექმნის შემდეგ გაგრძელდა სპირალური მოძრაობა და შეიქმნა მომდევნო სტრუქტურა, სიცოცხლის კვერცხი. ეს სტრუქტურა უდევს საფუძვლად მუსიკას, რომელიც შეესაბამება ემბრიონის დაყოფის მესამე სტადიას. იგი განაგრძობს განვითარებას, ქმნის ადამიანის სხეულს და ყველა მის ენერგეტიკულ სისტემას. საბოლოოდ იქნება სტრუქტურა, რომელსაც ეწოდება სიცოცხლის ყვავილი. სიცოცხლის ნაყოფში მოთავსებულია 13 საინფორმაციო სისტემა. 13 წრის შეერთებით ჩვენ ვღებულობთ სქემას, რომელსაც ეწოდება მეტატრონის კუბი და რომელიც გამოსახავს სრულყოფილებას. ძველ ეგვიპტეში ასწავლიდნენ სიცოცხლის ყვავილს განსაკუთრებით მე-18 დინასტიის დროს ეხნატონის მმართველობისას. მან დააარსა მისტიციზმის სამი სკოლა, ჰორის მარჯვენა თვალის სკოლა, რომელიც განკუთვნილი იყო მამაკაცის ტვინის მარცხენა სფეროს შესასწავლად. ეს მხარე აკონტროლებს ლოგიკას, გამოთვლებს, გეომეტრიისა და სივრცითი თანაფარდობის გაგებას. ჰორის მარცხენა თვალი სკოლა, რომელიც განკუთვნილი იყო ქალის ტვინის მარჯვენა ნახევარსფეროს ემოციებისა და გრძნობიერების შესასწავლად. ჰორის შუა თვალის სკოლა თავად ცხოვრების შესასწავლად იყო განკუთვნილი. ეგვიპტელებმა იცოდნენ განზომილებების არსებობის შესახებ და საუბრობდნენ არსებობის უფრო მაღალ დონეზე. ესე იგი მეოთხე განზომილებაზე, რასაც ისინი უწოდებდნენ სხვა სამყაროს. მისტერიებში მიმდინარეობს ტვინის გარკვეული ნაწილების სტიმულირების პროცესი. ადამიანის ცნობიერება ფართოვდება და მას შესაძლებლობა ეძლევა დაინახოს უკრავები და სულიერი სამყაროს იერარქები. თოთის წიგნი აღწერს მეთოდს, რომლითაც შეიძლება ამის სტიმულირება. ეს არის უკრავების გასაღები. ლეგენდის მიხედვით თოთის წიგნი ინახებოდა ოქროს ხუთში, ტაძრის საკურთხევლის უკან. გადმოცემით მისტერიის დროს ნეოფიტი სანამ ფარავნის ოთახში მოხვდებოდა, მანამდე უნდა გაიოს სიმწიფის გამოცდები, ეგრეთ წოდებულ ჭაში. ჭამბიკი მას უნდა ესწავლა ქუთა სკოლაში 24 წელი. თუ ინიცირების მსურველი წარჩინებით სწავლობდა და აბარებდა გამოცდებს 24 წლის შემდეგ, მას უშვებდნენ ჭასთან. ეს იყო ოთახი, რომელიც ახლაც არსებობს, საიდანაც გადიოდა გვირაბი, რომლის ბოლოს გადმოცემით იშლება ზღვარი მესამე და მეოთხე განზომილებას შორის. ამიტომ იქ შიში და ყველანაირი აზრი მატერიალიზდება და განსაცდელში ვარდება, იქ მყოფი პირი. იქ შემთხვევით მოხვედრილი ადამიანები ხშირად იღუპებოდნენ. უსაფრთხოების გამო 1994 წელს ეს ოთახი მნახველებისთვის დახურეს და რკინის კარები შეაბეს. სწორედ აქედან ჩასასვლელი ეგრეთ წოდებული დედამიწის საშოში, რომელსაც ეწოდება ამენთის დარბაზები. გადმოცემით ეს დარბაზები განლაგებულია 1600 კილომეტრის სიღრმეზე პირამიდის ქვეშ. როგორც ამბობენ, ისინი არსებობენ არა მატერიალურ სივრცის ოქტავაში, არამედ სივრცის კვანძში, რომელიც განსაკუთრებულია სხვა სივრცეებისგან. ამისთვის, რომ იქ მოხვდე, უნდა დატოვო ჩვენი სივრცითი კვანძი. არსებობს რამდენიმე ადგილი, სადაც ამის განხორციელებაა შესაძლებელი. ოკლაჰომის გოგოდის წყაროები, შახტის მთა კალიფორნიაში, შამბალა ტიბეტში, შავი ტყე გერმანიაში. ამეთის დარბაზები იგივე გამურდებული სივრცეა. მეოთხე განზომილება, რომელიც გარკვეულწილად უკავშირდება ჩვენ მესამე განზომილებას და შეერთებულია დიდ პირამიდასთან მეოთხე განზომილების დერეფით. იქ თითქოს არსებობს ოთახი, რომლის ზოლები ფიბონაჩის პროპორციებზეა დაფუძნებული. ოთახის შუაგულში კუბია. კუბის თავზე ალი ჩანს, მისი სინათლე არის წმინდა პრანაგონი, რომელიც პლანეტარულ კვერცხს წარმოადგენს, რომლის დანიშნულებაა ადამიანის ახალი ევოლუციის გზის ჩვენება და დაწყება. მეოცე საუკუნის საოცრება მარჯნის სასახლის კომპლექსი მოიცავს უზარმაზარ ქანდაკებებს და მეგალითებს. საერთო მასით 1100 ტონა. ის შექმნილია ხელით, ყოველგვარი მანქანის დაუხმარებლად. კომპლექსში შედის ორსართულიანი კვადრატული ფორმის კოშკი, წონით 253 ტონა. სხვადასხვა ნაგებობა, დიდი კედლები, მიწისქვეშა აუზი, ასევე ქვისგან გამართლილი სავარძლები, გულის ფორმის მაგიდა, ზუსტი მზის საათი, ქვის მარსი და სატურნი, 30 ტონიანი ნამგალა მთვარე, რომელიც თავის წვეროთი მიუთითებს პოლარულ ვარსკვლავზე და
ბევრი სხვა ეს ციხესიმაგრე ააგო ედვარდ ლიცკაუნინმა. ედვარდ ლიცკაუნინი დაიბადა რიგაში 1887 წელს. ედვარდის სიმაღლე 152 სანტიმეტრი იყო, წონა კი 44 კილოგრამი. ჰქონდა მხოლოდ 4 კლასის განათლება. 20 წელი სრულ მარტოობაში გაატარა. ფლორიდის შტატში თავის მიწაზე არავის უშვებდა და მუშაობდა მზის ჩასვლის შემდეგ. ის მარჯნისგან ნაგებდა ციხესიმაგრეს, რომელიც თავის ერთადერთ სიყვარულს აგნესას მიუძღვნა. ცოტა ხნის შემდეგ ის ამტკიცებდა, რომ საიდუმლოს ახადა ფარდა, თუ როგორ აშენებდნენ პირამიდებს და ჰქონდათ მძიმე ბლოკები. არავის უნახავს ის მუშაობის პროცესში, არავის შეუმჩნევია თუ როგორ ჰქონდა მარჯნის მრავალტონიანი ბლოკები სანაპიროდან. მის მიწაზე იმის ყველწკივერი პოვეს, რომ რაიმე მანქანა გამოეყენებინა ტვირთის ასაწევად. მან ყველა ინსტრუმენტი თავისით დაამზადა ძველი ავტომობილების ნაწილებისაგან. ის იყენებდა 6 ტონიან ბლოკებს. პირამიდის ფასადის ბლოკები კი მხოლოდ 2.5 ტონას იწონიან. ციხესიმაგრემდე ელექტროობა არ იყო გაყვანილი. მას არ გამოუყენებია არც ცემენტი და არც ბეტონი. მან 250 ტონიან კოშკზე მოათავსა 30 ტონიანი ტელესკოპი, რომელიც ზუსტად პოლარულ ვარსკვლავს უყურებს. ყველაზე გასაოცარი კი ის არის, რომ როცა ედვარდმა გაიგო, რომ მახლობლად მრავალსართულიანი შენობა უნდა აეშენებინათ, მან გადაწყვიტა ციხესიმაგრის სხვა ადგილზე გადატანა. დაიქირავა სატვირთო მანქანები. მძღოლებს არ უნახავთ არც რაიმე ამწე, არც არაფერი, რაც მას დაეხმარებოდა. ის მძღოლებს არ ანახებდა, როგორ ტვირთავდა ან ცლიდა მანქანას. ედვარდი გარდაიცვალა 1951 წელს, ისე რომ არ გაამჟღავნა სასახლის საიდუმლო. მისი სიკვდილის შემდეგ კვადრატულ კოშკში აღმოაჩინეს ნაწერები, რომლებზეც საუბარი იყო მიწის მაგნეტიზმზე და კოსმიური ენერგიის მართვაზე, მაგრამ ზუსტად არაფერი ეწერა. მის ერთადერთი წიგნი რჩება გამოუცნობლად. მრავალი წლის შემდეგ მეცნიერებმა გადაწყვიტეს ექსპერიმენტის ჩატარება. მათ გადაწყვიტეს ბულდოზერით გაეწიათ ერთ-ერთი გამოუყენებელი მარჯნის ბლოკი, მაგრამ არაფერი გამოუვიდათ.